Karasinis dialogis ერთ-ერთ მთავარ მიღწევად სავიზო რეჟიმის შესაძლო გამარტივება მიაჩნია მაია პანჯიკიძეს. რუსეთთან ურთიერთობის საკითხებში პრემიერ-მინისტრის სპეციალური წარმომადგენლის ზურაბ აბაშიძისა და რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე გრიგორი კარასინის მეორე შეხვედრას პანჯიკიძე ნაყოფიერს უწოდებს. საგარეო საქმეთა მინისტრს მოლოდინი აქვს, რომ პრაგმატული კუთხით კონკრეტული შედეგები ძალიან მალე იქნება მიღწეული. Ხვედრა იყო ბევრად უფრო კონკრეტული, ვიდრე იყო პირველი. იქ გაფართოვდა გარდა იმ სფეროებისა, რომელსაც იყო პირველ შეხვედრაზე ლაპარაკი, მათ რამდენიმე დაემატათ, გაფართოვდა, ასე ვთქვათ, ეს სფეროები, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ალბათ მოსახლეობისთვის, რომ სავიზო რეჟიმი შეიძლება გამარტივდეს რუსეთთან, თუმცა სრულად არ გაუქმდება, მაგრამ ეს განცხადება უკვე გაკეთდა. Და მე ვფიქრობ, რომ კონკრეტული ნაბიჯები, პრაგმატული კუთხით კონკრეტული შედეგები უკვე ძალიან მალე იქნება. და კარასინი აბაშიძის შეხვედრაზე შეფასებები გააკეთეს საპარლამენტო უმცირესობის და უმრავლესობის წარმომადგენლებმაც. ძალიან კარგი თუ გამარტივდება მიმოსვლა, ძალიან კარგია ისიც, რომ ასევე მივცეთ შესაძლებლობა ეკონომიკურადაც მოხდეს ამ ბაზრის ათვისება ჩვენი მოქალაქეებს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. რუსებთან სავიზო რეჟიმი არც მარტივი, არც რთული, საქართველოს არ შემოუღია არასოდეს. ეს იყო რუსული ნებასურვილი. თუ კი ეს ნებასურვილი იცვლება და რუსეთი არბილებს სავიზო რეჟიმს საქართველოსთან, თავისთავად ცუდი ამაში არაფერი არ არის, მაგრამ როგორც ჩვევია ხოლმე რუსეთის ხელისუფლებას, ეჭვი მაქვს, რომ რაღაცის საფასურად გააკეთებს ამას, და ეს საფასური რა იქნება, ეს არის ძალზე მნიშვნელოვანი.